Force-აზე რეგისტრაციის შემდეგ ჩვენ უკვე ვიწყებთ რეგისტრაციას taobao.com-ზე. აქაც ჩვეულებრივად შევდივართ საიტზე. რეგისტრაციის დასაწყებად უნდა დავაჭიროთ აი ამ ღილაკს. მარცხენა ზემო კუთხეში პირველი, მეორე და მესამე ღილაკი. რეგისტრაციისთვის გვჭირდება ტელეფონის ნომერი და აი ამ ველში შეგვყავს ჩვენი ტელეფონის ნომერი. შემდეგ სლაიდ ამასაც გამოვწევთ, ვეთანხმებით წესებს და პირობებს და ვაჭერთ ვარდისფერ ღილაკს. ნომერზე მოგვდის 6 ნიშნა კოდი. და ის კოდი შეგვყავს აი ამ ველში. შემდეგ ველებში უნდა შევიყვანოთ პაროლი, იმეილი და ნიკი. პირველ ორ ველში შეგვყავს პაროლი. შემდეგ ველში ვიმეორებთ პაროლს. აი აქ შეგვყავს უკვე იმეილი. აი აქ კი უკვე ნიკი. ნუ სასურველია თუ ნიკი შეიცავს სახელს ან გვარს. პირობითად დათო 95. ვაჭერთ სტაფილოსფერ ღილაკს. და გადავდივართ რეგისტრაციის შემდეგ ეტაპზე. აი ჩვენ უკვე ვართ taobao-ს მთავარ გვერდზე. რეგისტრაციის შემდეგი ეტაპი მოიცავს მისამართის დამატებას. ამისთვის უნდა დავაჭიროთ აი ამ ღილაკს მარცხენა ზემო კუთხეში, ამ ღილაკს ვაჭერთ. შემდეგ ვაჭერთ ქვემოდან პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე და მეხუთე ღილაკს. და აი ამ ველებში უნდა შევიყვანოთ მისამართი. მანამდე პირველ რიგში უნდა გავხსნათ Forza Express-ის საიტი. შევდივართ საიტზე. და აი აქ არის მითითებული მისამართი. პირველ რიგში ვამატებთ პროვინციას. გადმოდივართ Forza Express-ის საიტზე, ვაკოპირებთ პროვინციას. შემდეგ ისევ taobao-ზე გადავდივართ, Control Find, ვსვავთ პროვინციას და მოვნიშნეთ პროვინცია. შემდეგ უკვე არის ქალაქის დამატება. გადმოვდივართ კვლავ Forza-ზე, ვაკოპირებთ ქალაქს, ისევ Copy Paste და ვამატებთ უკვე ქალაქს. შემდეგ უკვე რაიონს ვამატებთ, რომელიც არის ეს ბოლო და ბოლოს ქუჩას ვამატებთ. აი ამ ველში თლიანად ვაკოპირებთ Forza Express-ი ამას და ვსვავთ ამ ველში. შემდეგი არის postal კოდი, ვაკოპირებთ Forza Express-ის საიტზე. Paste. შემდეგი უკვე არის სახელი და გვარი. ვაკოპირებთ კვლავ Forza Express-ის საიტიდან. ვსვავთ აი აქ. აი ამ ველში უნდა მივუთითოთ ტელეფონის ნომერი. ჩავსვათ აი ამ ველში. მოვნიშნოთ ეს და დავაჭიროთ ლურჯ ღილაკს. მისამართი დამატებულია. მისამართის დამატების შემდეგ ჩვენ შეგვიძლია შევიძინოთ უკვე სასურველი ნივთი. მაგალითისთვის აი შევიძინოთ აი ეს ნივთი. პირველ რიგში ის უნდა დავამატოთ კალათაში. ვაჭერთ აი ამ ღილაკს. შემდეგ ვაჭერთ აი ამ ღილაკს.
უკვე კალათაში დამატებულია. მოვნიშნოთ სასურველი ნივთი. ვაჭერთ სტაფილოსფერ ღილაკს. კიდევ ვაჭერთ სტაფილოსფერ ღილაკს. და გადავდივართ ყიდვის ეტაპზე. აი აქ უნდა შევიყვანოთ Alipay-ის 6 ნიშნა კოდი. რამე პირობითად 6 ციფრი. ვიმეორებთ იმ ციფრებს. ვაჭერთ აი ამ ღილაკს. აი აქ უკვე შეგვყავს ბარათის მონაცემები, რათა ვიყიდოთ არჩეული ნივთი. შეგვყავს ბარათის 16 ნიშნა კოდი. ვაძლევთ continuous. აქ შეგვყავს ბარათის ფლობელი სახელი და გვარი. და მოქმედების ვადა. სამნიშნა CVC კოდი, რომელიც ბარათის უკანა მხარეს არის მითითებული. აი აქ შეგვყავს მეილი. აი აქ უნდა მოვნიშნოთ აი ეს ბოლო უჯრა. აი აქ უნდა შევიყვანოთ პროვინციის დასახელება, რომელიც არის მითითებული Forza Express-ის საიტზე. ვაკოპირებთ და შევყავს აი აქ. აქ შევყავს ქალაქის დასახელება, ჩვეულებრივად Forza-დან ვაკოპირებთ და შევყავს აი ამ ველში. აი აქ ვაკოპირებთ მთლიან მისამართს და შევყავს უკვე შემდგომ ველში. აი ამ ველში უნდა შევიყვანოთ postal code. შემდეგ ვაჭერთ აი ამ ღილაკს. გილოცავთ თქვენ შეიძინეთ სასურველი ნივთი.